გონიო აფსაროსის ციხის ტერიტორიაზე არქეოლოგიური სამუშაოები გრძელდება ამეტაბზე სამხრეთ-დასავლეთის, ჩრდილო-დასავლეთისა და ცენტრალური ნაწილის შესწავლა მიმდინარეობს. სამივე უბანზე რომაული და ბიზანტიური ეპოქების შენობა ნაგებობათა ნაშთებია გამოვლენილი. ასევე სხვადასხვა სახის არტეფაქტები. ისტორიული კვლევა-ძიება ჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს დაფინანსებით ხორციელდება. შედეგად აღმოჩნდა მაგალითად აი ეს ლამაზი ჭრაკი, წითელაკიანი კერამიკა, რომელიც დამუშავების შემდეგ არქეოლოგიურ გამოფენაში დაიდევს ბინას. ეს არტეფაქტი ახლახანს გონიოს ციხის ტერიტორიაზე არქეოლოგიური სამუშაოების დროს აღმოაჩინეს. ამჟამად მკვლევრები სამ უბანზე მუშაობენ. ციხის სამხრეთ-დასავლეთი ნაწილი რომაულ პერიოდში სამეურნეო უბანს წარმოადგენდა. კვლევის შედეგად მიმდინარე წელს ამ პერიოდის პირველი სამი საუკუნეების სხვადასხვა დანიშნულების შენობების ნაშთები გამოვლინდა. ესენია თანადროული არტეფაქტები, სამზარეულო თუ სამშენებლო კერამიკა. მკვლევრების თქმით, ახალი აღმოჩენები კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ გონიო აფსაროსის ციხე რომაული პერიოდის ყველა მონაკვეთში ინტენსიურად არის ათვისებული. აქ ეპოქის 4 სამშენებლო პერიოდია გამოვლენილი. ყველა წელს, რა თქმა უნდა, ემატება ახალ-ახალი არტეფაქტები, ახალი შენობა ნაგებობათა ნაშთები და მნიშვნელოვანი არა მარტო სპეციალისტებისთვის, არამედ მოსული ვიზიტორებისთვისაც ყველა წელს არის რაღაცა სიახლე. მაგალითად, წელს მიმდინარეობს უკვე არქეოლოგიური სამუშაოები ციხის სამონაკვეთში, აღმოჩენილია შესაბამისი პერიოდის შენობა ნაგებობათა ნაშთები, რომელიც მანამდე არ იყო ცნობილი. რაც შეეხება ციხის ცენტრალურ უბანს, აქ კვლევის შედეგად მართკუთხა ფორმის რომაული პერიოდის ცხელი ან თბილი აბანოს ნაშთები გამოვლინდა. წინა გათხრების პერიოდში ამავე ტერიტორიაზე ციხის მეთაურის საცხოვრებელია აღმოჩენილი. ცნობილი მოზაიკა სწორედ აქ აღმოაჩინეს. ამ ეტაპზე გათხრები იმ ნაწილში გაფართოვდა, სადაც სავარაუდოდ შენობის გაგრძელება უნდა იყოს. ბოლო ერთთვიანი სამუშაოების შედეგად კი ციხის მცხოვრებლების მიერ გამოყენებული ყოველდღიური მოხმარების ნივთების ნაწილებია ნაპოვნი. მნიშვნელოვანი აღმოაჩინეთ აქ ამ აი კონკრეტულად ამ აბანოს ტერიტორიაზე უგვიანდელი პერიოდის გვაქვს მაგალითად ოსმალური პერიოდის გრძელი თოფი. ბრინჯაოს თოფი, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან იშვიათი მონაპოვარია, უნდა იყოს სავარაუდოდ მე-16-17 საუკუნის. ვიკვლევთ ისტორიას, რომელიც არ არის ფურცლებზე დაწერილი, არამედ რომელიც ისტორიას, რომელსაც გვიყვებიან არტეფაქტები. ციხესიმაგრის ჩრდილოეთ ნაწილში არქეოლოგიური სამუშაოები თავდაპირველად 2 წლის წინ დაიწყო. ტერიტორიამ სპეციალისტების ყურადღება იმით მიიქცია, რომ სავარაუდოდ აქ ადრეული ციხის კედელი უნდა ყოფილიყო. ბოლო კვლევების შედეგად, რომელიც რამდენიმე დღის წინ დაიწყო, რომაული მეორე-მესამე საუკუნეების შენობა ნაგებობათა ნაშთებია აღმოჩენილი. ნაპოვნია მესამე საუკუნეზე ადრეული წყალგაყვანილობის მილები, ჭა და ჭის არხებიც. კედელი გადაწყვეტს იმ სადაო საკითხს, რომელიც ციხესიმაგრის ლოკალიზაციას ეხება. ანუ მოკლედ როგითხათ, არის ვარაუდები, რომ რომაული ციხესიმაგრე სხვანაირად მდებარეობდა, იყო დამხრობილი ჩრდილოეთით და არა ამ მდგომარეობაში, როგორც ახლა არის. არქეოლოგიური გათხრები მნიშვნელოვანი არის რომაული კულტურის შესასწავლად. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ რომაელები ზუსტად ამ ადგილზე დასახლდნენ და ეს რომ სტრატეგიული ადგილი იყო, ეს ჩვენთვის უკვე ცნობილია. და რომაული კულტურის კარგად შესასწავლად და რო ვიცოდეთ ზუსტად წყვეტილი ჯაჭვი რო არ ქონდეს და რო აღდგეს მთლიანად სურათი თუ რას აკეთებდნენ ისინი აქ. პირველი რომაული იატაკის მოზაიკა გონიო აფსაროსის ციხეში პოლონურ-ქართულმა ექსპედიციამ რამდენიმე კვირის წინ გათხრითი და კვლევითი სამუშაოებისას აღმოაჩინა. მათი ყურადღება ისევ ბალნეუმმა, ანუ აბანო და გარნიზონის მეთაურის სახლმა მიიქცია. სამუშაოები ციხის ტერიტორიაზე კიდევ ერთი თვის მანძილზე გაგრძელდება. არქეოლოგიური გათხრები აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს დაფინანსებით ხორციელდება.